სოფლიოში გავრცელებული პროფესიებიდან ერთ-ერთი უძველესია მჭედლობა. ის ჩვენ წელთაღრიცხვამდე წინა ათასწლეულებში შეისწავლეს ადამიანებმა. მჭედლის პროფესია რომ უძველესია და ამავდროულად მთელ დედამიწაზე იყო გავრცელებული, ამის დასტურია თუნდაც ის, რომ მსოფლიოში ყველგან არის მჭედლის ფუძეზე დაფუძნებული გვარები. დღეს ეს უძველესი პროფესია თითქმის დავიწყების პირასაა მისული და ამ საქმის მცოდნე თითო ოროლა ადამიანს თუ იპოვი. ერთ-ერთი მათგანი კი ჩოხატაურის მკვიდრი ოთარ ჭყიკვაძეა. ფერის ლალი ეცება, აა, შევაბადონი შედო ასე. ნაფულ, ნაფულ, ზაბული ხო? მან, ატულა ნაფულ. ა მედალიდან ასე გამოდის. ეს ფერი ოჯახის ტრადიცია. ფაუა შევიღოთ კედელი. 60 წლებში. ვი შემდეგ მოაჩემ არის. მე არა დიდი ხანია. რაც ეუფლე რომ შეხვიდა რა. ადრე არ მაინტერესებდა ახალგაზრდობაში. მე უფრო მოაჩემ არა. რაც მე რა გაიც მოვე სურვა ხანიგი ხანიგი ხან ერთი გამარეთ ახალ მეორე. ეს ნენელა ჩამომჩამეს. ავე მსახურები. არის ყველაზე უფრო საინტერესო წყლის მიცემა. თუ არ აწე დაჯახი, წალდი. ისე არაფერი არა. აი როცა ფუძება და რბება, ერე სუსტება, ბილდება. თუ წყლის მიცემა არის აუცილებელი. მახსოვს აბა ვაჩემი და გადმოცემი რო ვაჩემს ყოველ შემთხვევაში და დაფარებული გონდა. აბა მიიღო თოთა ფიზიკის ფერი. თვითონ მეტალმა. ოქროსფერი. ოქროსფერი კი განაფერა. ე იმის შემდეგ უკვე არის ყალი ნორმალურად აქ. თოთა ფოლადდება თვითონ. ბატონო თერს გულისხმება რომ მისი შთამომავლობიდან ამ პროფესიის შესწავლის და საგვარეულო ტრადიციის გაგრძელების სურვილი არავის აქვს. ერთი ვაზი ვილაია ეკია ხლაჭია. როცა აქეთ მაშინაც არ ისე ყოველ შემთხვევაში და მაგი ხნის რო ვიღაი არც მე აღგო და ინტერესი. მაშინი უფრო მერე უფრო ჩემი დავიდერესი პატარა დროც იყო პატარა რთული პერიოდები. მე იქიდან გამომდინარე პატარ-პატარა ნელა-ნელა. ჩვენც ჩვენი მხრივ მარჩვენა დაულოცოთ მადლიანოსთან და რა შეიძლება ვუსურვოთ იმას მეტი ვიდრე წელთა და შეგირთთა სიმრავლეა.